გადაუჭარბებლად შეიძლება ითქვას, რომ ქალაქ რუსთავის და მთლიანად რეგიონის მასშტაბში ჩვენ დღეს მივიღეთ სტრატეგიულად მნიშვნელოვანი სამედიცინო ობიექტი, რომელიც ძალიან საჭირო და ძალიან დეფიციტური იყო ამ წუთამდე. სისხლის ბანკი, რომელიც არის ევროპული სტანდარტის ხელსაწყოებით უზრუნველყოფილი, აქ შეიძლება ჩატარდეს ძალიან ბევრი კვლევა და უზრუნველყოფილი იყოს ჩვენი კლინიკები გადაუდებელი საჭიროების შემთხვევაში ამ ბანკიდან, რაც აქამდე არ ყოფილა. მე მინდა ყველას მადლობა გადაუხადოთ, ვისაც წვლილი მიუძღვის, განსაკუთრებულად ქალბატონ მერი ლოლაძეს, რომელმაც ძალიან ბევრი იშრომა, ვიზი და ფინანსები და მივიღეთ შესანიშნავი გარემო, შევინარჩუნეთ პროფესიონალი კადრები, რასაც ყოველმხრივ მივესალმებით და მე მინდა დიდი წარმატება უსურვო მათ აი ამ საშურ საქმეში.